შევცვალე ძილის სტილი, თანმეც წინა ღამე და მე ძინა უმალ ევა და მე გველი კბენა გვემა და მორჩილება ამიტომ შევცვალე ძილის სტილი ამიტომ შევცვალე ძილის სტილი და ბოზი ევა სუკალი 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 ქალის მოტანელ საიღებს ქარი და ქალის მოტანელ საიღებს ქალი სანანებელი გამიხადოს მარა ჯერ გაიხადოს სუკალი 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 თავი პირველი ბიბლია ადამ ევა თავს დაგიხრიან მადამ მიმზიდველობა შენში მარა და შენში ცუდა ცხოხიბლია თავად არა და რომ გაგახსენდება გემო ის რაც ეკრძალულია ჭამო არა და სულ გინდა ისევი გემო ის და მერე ისევი ნანო ათასი ომი და ქალი მამდილი მშვიდობა ქალი დღე ლამაზი ცოლი ქალი შენ მეძავი გინდო და ღამით ათასი თხავი და ფერი ჩარაზე კარი გველი მარა სულ შემოსვლა სველი არ ვიცი რატო რო ვიყო მთელი თავი პირველი ბიბლია ადამ ადამ საწავი და იზბოზი თემდე ის გახსოს და თან ივიცხე პარიცი საიდან გაგიჩნდა ფსიქოსი ყველაფერი რო წავიდა დაბლა და დაბლა გახსოს ნისლი ბურუსი როგორ საიდან აბრაკა დაბრა ალერსი ვნება სექსი ჰიპნოზი დღემდე გახსოს მისი მშვენება სილამაზე ელავდა საოცრად მშვიდი არასოდეს ღელავდა და ღელოს თუმცა გარკვეულ მომენტებში გულსგავდა და გულსგავს თუმცა ისიც ქცია მოვლებდა რომ გესლავდა და გესლო სუკალი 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 ქალის მოტანელ საიღებს ქარი და ქალის მოტანელ საიღებს ქალი სანანებელი გამიხადოს მარა ჯერ გაიხადოს სუკალი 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 დუპურის და თვლა გათვლა მისი დაგენძრა მხოლოდ ის იქნება მყუდროთ და თუ შეუყვარდი მართლა დაგენძრა ორმაგ დუფრო არა და ზუსტად იცი რომ არ ღირს მაგრამ ვერ აკეთებს ხოგორად გიყვარს როცა მის წინაშე თავს ხრი რჩები მორჩილების ამარა მაწვის ზალასი მედი აქვს რო ჩემი ნერვებით თავი იძლიეროს მაწვის ათას იდეას ხელს მიშლის განმოხორციელო მას შეუძლია ავარ დოზამდე მიმიყვანოს და გადამარჩინოს და რის გამოც უყვარდი იმის გამო გამაჯმე ვიდნოს ქალი სოს პრობლემა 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 ქალი ბოს გროვდება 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 მარა სუკალი სუკალი სტუმარი მსუქანი ემქერა თუ შავი და ბარი გოგო მეგობარი არჩევანი თავის უფალი მთავარი სუკალი კაცი ხერძავს მეძავს ეს ამს მაგრამ ბრუნავს მის გარშემო როგორც ხერძი დედა მიწას და ვერწვავს ერთსამს ჰიპნოზი ერთსამიანი შეხებით აი გამანადგურს აღუნჯერ შემახოს შიშონი ფეხები სუკალი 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 ქალის მოტანელ საიღებს ქარი და ქალის მოტანელ საიღებს ქალი სანანებელი გამიხადოს მარა ჯერ გაიხადოს სუკალი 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 არ იქნებოდა ვალსი არც სილამაზე ფულს არ იქნებოდა ფასი ბიზნესის სრულებას აზრი